ქრონიკას 11 საათზე დღის ახალ ამბებს თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. დღეიდან საქართველოში ხსოვნის კვირეული იწყება. 2008 წლის რუსული აგრესიის მსხვერპლთა ხსოვნის სიმბოლო წითელი ყაყაჩოა. კვირეულის ფარგლებში ხვალ გაზეთი Prime Time წიგნის პრეზენტაციას გამართავს. გმირი ასე ჰქვია კრებულ, სადაც ომში დაღუპული ქართველი ჯარისკაცების ისტორიები შევიდა. პრეზენტაცია მუსკომედიის თეატრში გაიმართება. ყველა მონაწილე სიმბოლურად გულზე წითელი ყაყაჩო ექნება დაბნეული. Prime Time-ის პრესკლუბში პრეზენტაციისთვის მზადება დაწყებულია. კასოსელიას ვრთავთ პირდაპირ ეთერში, უფრო კონკრეტულად რა ისტორიებზე მოუთხრობს ახალი წიგნი მკითხველებს. ეს არის წიგნი გმირი, რომელსაც ქრონიკის მაყურებელი ახლა პირველად ხედავს და რომელზეც მუშაობა Prime Time-ის რედაქციამ უკვე დაასრულა. ანუ ტრადიციული რუბრიკა გმირი, რომელიც დაარსების დღიდან არსებობდა Prime Time-ში, უკვე შეიკრა ერთ სქელ წიგნად და ეს არ იქნება უბრალოდ სენტიმენტალური ამბავი, არამედ ეს იქნება და ეს არის 170 გმირის ისტორია, რომელიც გმირის სახელებს შეუნახავს თაობებს. ხვალ გაიმართება ამ წიგნის პრეზენტაცია მუსკომედიის თეატრში, ამასთან ერთად გაიმართება პრეზენტაცია ასეთივე წიგნისა, რომელიც უსინათლოთათვის იქნება ბრაილის შრიფტით გამოცემული და ამასთან სამზადისი Prime Time-ის ოფისში უკვე დაწყებულია და უკვე იკრიბებიან ის ადამიანები, რომლებიც ხვალინდელ პრეზენტაციაში იქნებიან ჩართული. დღეიდან კი უკვე იწყება ხსოვნის კვირეული. Prime Time-ის ყველა თანამშრომელს უკვე უკეთია გულთა ესეთი სამკერდე ნიშანი ყაყაჩო. დღეიდან იწყება, როგორც უკვე გითხარით, ხსოვნის კვირეული და აი ამ სიმბოლური ნიშნით ეს იქნება უბრალოდ აღნიშნა აი ამ ხსოვნის კვირეულისა და აი ამასთან დაკავშირებით Prime Time-ის თანამშრომლების გარდა ყველა ასეთივე სამკერდე ნიშნით წარმოდგენილი იქნებიან პრეზენტაციაზე დასწრებული ყველა ადამიანი. წიგნი დავასრულეთ და ხვალ იქნება პრეზენტაცია, მაგრამ დღევანდელი დღე აღსანიშნავია იმით, რომ Prime Time-მა დაიწყო ხსოვნის კვირა აქცია, ესეთი, რომელსაც აღნიშნავთ გულზე დამაგრებული წითელი ყაყაჩოთი და მე დიდი იმედი, მაგრამ დიდი სურვილი და ვიცი, რომ დარწმუნებული ვარ, რომ შემოგვერთებიან ჩვენი კოლეგები, შემოგვერთება მთელი ქვეყანა, ვისაც გული შესტკივა და ვინც თვლის, რომ ეს კვირა უნდა იყოს ხსოვნის კვირა. ხსოვნის კვირეულში უბრალოდ რიგი ჟურნალისტებთან ერთად Prime Time-ის თანამშრომლებთან ერთად ბუნებრივია ჩართულები არიან რიგითი ადამიანები, მედიკოსები, სხვადასხვა ორგანიზაციების წარმომადგენლები, რაც შეეხება წიგნის პრეზენტაციას, იგი მუსკომედიის თეატრში დაიწყება ხვალ 20 საათზე და პირველად აჟღერდება გია ყანჩელის ვოკალური ინსტრუმენტული ნაწარმოები პატარა იმბერი და ამ პრეზენტაციას და ჯარისკაცების ხსოვნისადმი მიძღვნილ საღამოს დაღუპულ გმირთა ოჯახის წევრებიც დაესწრებიან. მუსკომედიის თეატრში ხვალ დაგეგმილი პრეზენტაციის